ბოლოა რა ხა დუელები. ისევ ეწოთიანეთში ვარ და უნდა გადავიღო ძალიან კარგი ნაკვეთი სოფელ ხადველებში. აი ხედავთ პირდაპირ გზას, ანუ პირდაპირ გზიდან არის შედის გზა და ანუ გზა ბოლომდე ჩაუყვება ნაკვეთს, კვადრატულობაში არის 5000 კვადრატული. წინ ხედავთ რომ აი ეს სიონის გორა არის და უკან სიონის ტბა არის. აქეთ ხარ ეს ეხლა აი უკვე საბადურის ტყე აქვს უკანა მხრიდან და დენი პირდაპირ აი გზაზეა. წყალს რაც შეეხება, წყლის თემა როგორ არის აქ? ჭაა საჭირო? განცხადებაა საჭირო რაღაცა დაიწყოს და ეს არის. და ანუ გზაზე მერე გადმოყვანებენ, ანუ რაღაცა დაბლიდან რა, იბურღებან ისა. ხო. დაიბურღება და შლანგი გადის ჩვეულებრივად. კი ბატონო, რა წყლის თემაც არის და ეხლა სულ მალე აი ამ გზაზევე გაივლის გაზი რა. აი ესეთი ეხლა ბალახია შეიძლება კარგად ვერ გამოაჩინო, მოკლედ ნაკვეთს ფორმები აქვს იდეალური, 45 მეტრია განში და დანარჩენი სიგრძე აქვს, 5000 კვადრატულია და შეიძლება დაიყოს ხუთ ნაჭერად, ანუ 5000 კვადრატებად რა. ჩვენ გვინდა რომ ეს ერთიანად გავყიდოთ, კარგი იქნება თუ კი ან სამ მეგობრო ან სანათ ისევ ერთად იყიდიან. ფასს რაც შეეხება 12 დოლარი არის კვადრატული ამისი ფასი. დანარჩენ დეტალებზე დამირეკეთ. გლდანიდან აქამდე არის დაახლოებით 32-33 კილომეტრი. ნუ ჰაერზე არაფერს აღარ ვამბობ, ძალიან მაგარი ადგილია, ძალიან მაგარი სოფელია და აი კომფორტულად გზაზე პირდაპირ გზიდან შეხვალთ პირდაპირ ნაკვეთში.